დღეს დავაგვემოვნებთ ყველაზე სტანდარტულ ძიან შოკოლადებს, სხვადასხვა სახეობის და გავიგებთ ვინ არის გამარჯვებული, ვინ არის გემრიელი ყველაზე. ასევე სანამ ყურებას დაიწყებ, აუცილებლად გამოგვიწერე, აუცილებლად. აუცილებლად. და ასევე ჩვენს YouTube გვერდზე დავდეთ ძალიან მაგარი ვიდეო. ხო, YouTube გვერდი გავაკეთეთ, არ მოგესმა. ხო და ჩვენს TikTok გვერდზე იქით გადადი და YouTube-ის ღილაკს დააჭირე. ასევე აღწერაში ყველგან იქნება მოკლედ ჩვენი YouTube-ის სახელი ასე შემდეგ. დღეს შეეჯიბრებიან Nestle, Milka, Alpen Gold, Barambo, მოლოჩნაია პლიტკა და როშენი. პირველი შევადარებთ ამ იაფიანს და ბარამბოს. ამას უკვე დედა არ ყავს. არაფერს გემო არ აქვს. ბარამბო ჯობია. გაიმარჯვა ბარამბომ. შემდეგი. მილკა და ნესტლე. ეს არის ნესტლე, ეს არის მილკა ხალხო. ლამაზი ორივეა. მაგარია ეს. მოდი ეს მონახე. მაგარი გემრიელია. მილკას არის ბევრად ამაზე ცოტათი ესეც მართლა უფრო გემრიელია მილკა რა. როშენი და ალპენგოლდი. ეს რო ლამაზია. დავაი აბა. ალპენგოლდი. აუ რა. გასინჯე. ეს ჯობია. ალპენგოლდმა ჩაისვა რა. და ფინალში გადავიდნენ როშენი, მილკა, ბარამბო. მე მყავს უკვე ჩემი ფავორიტი. 3 2 1-ზე ვთქვათ, რომელი ჯობია, კაროჩე. კაი. 3 2 1. მილკამ გაიმარჯვა. და მოკლედ, გაიმარჯვა მილკა. მილკამ. მართლა ძალიან გემრიელია ხალხო. ფერიც ბიჭო სხვანაირი აქვს, ხო, ანუ შეხედეთ რა, ანუ ფერიც ვაფშე სხვანაირია რა. ანუ ეტყობა რომ ძიანია. შეგახსენებთ რომ გამოგვიწეროთ და ჩვენ YouTube-ზე გადახვიდეთ და ნახოთ ახალი ვიდეო.